სხვა ქალაქებთან თუ გვაქვს აი კონსულტაცია, მაგალითად აი თუ თბილისის მსგავსი კლიმატური პირობების მქონე ქალაქი, ალბათ ასეთი ბუდაპეშტი ან რა თუ მსგავსი. კი, ესე იგი, ესეც არის გეგმის ნაწილი, ჩვენ მქონდა უკვე შეხვედრა პრაქტიკულად ყველა იმ დონორთან, რომელიც საქართველოში მოღვაწეობს ან საქართველოსთან მუშაობს. მათ გარკვეულმა დონორებმა და საერთაშორისო ორგანიზაციებმა უკვე გამოთქვეს თქვათ სურვილი და ინტერესი რომ ამ მიმართულებით ითანამშრომლონ, თუმცა ჩვენ ასევე მერიაში გვაქვს საერთაშორისო ურთიერთობების სამსახური, რომლის ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება არის სწორედ ქალაქების შორისი ურთიერთობა, ჩვენ ყოველთვის დაძმობილებული ასევე პარტნიორი ქალაქები, ჩვენ გვეგმავთ რომ ეს პარტნიორობა და დაძმობილება გავაღრმავო და სხვა ქალაქებსაც თანაც მეტი უფრო აქტიური თანამშრომლობა გავახორციელოთ და აი ამ ფორმატშიც რა თქმა უნდა არიან ქალაქები, არის ქალაქები, სადაც გამწვანების კომპონენტი ჩვენზე გაცილებით წინ წასული არიან. სწორედ ერთ-ერთი მიმართულება, იმიტომ რომ გამწვანება არ არის მერის ერთადერთი მიმართულება, ერთ-ერთი მიმართულება იქნება სწორედ გამწვანების კომპონენტი. ჩვენ უკვე გვაქვს მონახაზი, რომელიც ქალაქები შეიძლება იყოს სამაგალითო თბილისისთვის. და ოდესის გავსად წაბლი, ცხენის წაბლი ასე წოდებული დავრგით, მაგრამ ძალიან ელაიზნება, კი ლამაზია. ხო, აი სწორედ ამიტომ არის ვთქვათ ახლა ბრისტოლია მაგალითად, ჩვენი დამეგობრებული დაძმობილებული ქალაქი და ბრისტოლი 2015 წელს ხდება ევროპის მწვანე ქალაქად არის ნომინირებული და ეს უკვე 2015 წლისთვის ის იქნება, ესე ვთქვათ, ამ ნომინაციის მატარებელი. ასევე ვთქვათ, ევროპის სხვა ქალაქებში ბერლინი არის სამაგალითო ქალაქი. ჩვენ რა თქმა უნდა გვინდა, ანუ მივდივართ ორი მიმართულებით. ერთი ის, რომ არსებული პრაქტიკა, რაც დღეს არსებობდა თბილისში, ჩვენს დედაქალაქში დავხვეწოთ და გავაუმჯობესოთ. და მეორეც, რომ ეს არ გავაკეთოთ ჩაკეტილად მხოლოდ ჩვენი რესურსით, არამედ გამოვიყენოთ უკვე ჩვენზე წინ წასული ქვეყნების და სახელმწიფოების გამოცდილება, სადაც გაცილებით უფრო კარგი მდგომარეობა გამოწვევს. შეცდომა რომ არ დაუშვათ პირდაპირ ურბანულ, ვთქვათ, ტერიტორიებზე უფრო მეტი პრაქტიკა აქვს და უფრო კარგი შედეგები აქვს ვიდრე ჩვენ.